სადა ღრუბლები. შავათი ღრუბლა ალბათ იჭმევს მეც ღრუბლები. ხევანთან კი ისო მხვდება ჩაური სევდა, სევდა, რომელიც აქ მყოფს და მომცლოს მუდამ თანს დევდა. ისევ ჩეულად აშრიალდნენ ბებერი ჭადრები, ისე აშრიალდნენ როგორც აუშლიათ გემისთვის აფრები. აქ ამ ხეივანში გამრავლს თუ გამომლოს ბევრი უფიქრია. ეს ყველა ფიქრი დარდი თუ სევდა ჭადრებს უტვირთიათ აქ ამ ხეივანში თუ კარგად მოუსვენ გაიგებ ლოცვას. ზოგი ლოცულობს, ზოგი კი ბაასობს იქვე მჯდარ ლოთთან. ხო, ესიც ლოთია, ვისაც ყოველთვის იცნობდნენ ლოთად და ხეივანში ხედავდნენ მხოლოდ მარტო მჯდარს ბოთლთან. თვითონ არასდროს უფიქრია რომ იყო ლოთი, ამბობდა მიყვარს ჭადრებთან ჯდომა და ღვინის ბოთლი. ამ ხეივანში წელიწადის ყველა დროს მრავალი მოდის, თოვლია, ქარია, წვიმა, თუ იწვის დღე, ზოგი სულ მოდის. ალბათ იმიტომ რომ უყვართ ჭადრები, სევდის ხეივანი და მთვალნი ფიქრებით. ფხიზელი ლოთივით და ხალხი სევდიანი. Это хруплеби.